საბუთებელი და გაუგებარია, რატომ მიიღო კომპანიამ ექსკლუზიური კონტრაქტი, რომელიც მანამდე არ არსებობდა, ისევ და ისევ იმასთან გვაქვს სპეციალურად რაღაცას ვქნი, მე ვქნით, მე იმას ვაძლევთ კონტრაქტებს. მეორე პრობლემა არის ის, რომ შევასწავლე, რომ ძალიან მარტივად ახსნა, რომ ყველა ადამიანმა გაიგოს, ვინც გიხურებს, იმიტომ რომ ყველას ეხება, ვინც კორპუსში ცხოვრობს თბილისში. ჩვენ გვაქვს როგორი ვითარება? აი მაგალითად, იგივე წყალს რო დაუბრუნდეთ, ხო, თქვენ კორპუსში თუ გაფუჭდა კოლექტორი, წყლის კოლექტორი, რომელიც კორპუსში იყო შემოყვანილი, ხო, თბილისის წყალში თქვენ რო დარეკავთ, ისინი გეტყვი, კი ბატონო, გამოგზავნით ხელოსნებს კორპუსში, უნდა შეაგროვოთ ფული, შემდეგ რო გადაიხადოთ ღირებულება. რატომ? იმიტომ რომ კორპუსში არის სამხანაგობა, კორპუსი არის ამ კორპუსის საკუთრება და შესაბამისად ყველა პრობლემის მოგვარება არის მისი მესაკუთრეების პრობლემა და სწორია. ოღონდ სწორი არ არის ის, რომ მაგალითად შარტავაზე ქუჩაზე რომ გაივლით, სააკაძის ძეგლზე, ხო? იქ ყველა კორპუსზე ნახავთ თქვენ, რომ გაკრული არის უზარმაზარი სარეკლამო ბანერები. ეს კორპუსი თუ არის ჩემი საკუთრება, ამ კორპუსში თუ რამე გაფუჭდება, ყველაფერზე პასუხისგებელი თუ ვარ მე, იქ მაცხოვრებელი ადამიანები, მაშინ ამ კორპუსის მიერ მიღებულ მოგებას რატომ არ ვიღებ მე და რატომ არ შევიძლია გამოვიყენო ეს მოგება კორპუსის მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად? კანონი თუ არეგულირებს ხალბატონთი იმას? კანონი არეგულირებს კი მესაკუთრის უფლებებს და კორპუსზე გვითხოვნებიან ჩვენ, გვითხრეს და სწორია ესია, რომ კორპუსი არის მაშინ მაცხოვრებელი ადამიანების საკუთრება, დაგვიკანონეს მიწა, რომელსაც ეს კორპუსი დგას. ანუ შემოსავალიც უნდა მიიღონ მაცხოვრებელი. შესაბამისად მოგება ყველაფრიდან, რაც რითიც ამ კორპუსს შეუძლია კონდეს სარგებელი, სახურავი, სადაც შეიძლება ანტენები დააყენონ, კედლები, რომელსაც შეიძლება სარეკლამო ბანერები განთავსდეს, ლიფტები, რომელსაც ყველას კარგად გვახსოვს, გაღიმებული უგულავა 30 მაისის არჩევნების წინ, სადაც ასევე სარეკლამო ბანერები კიდე აუტდორჯის, ყველაფერი ეს უნდა მოგხმართეს ჩვენ ამ კორპუსის ინტერესების დაგმო. ეხა აქ არის ორი გზა. გზა პირველი, როდესაც ჩვენ კორპუსი ვიღებთ გადაწყვეტილებას, ვის მივცეთ ეს კონტრაქტი და რთული, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ თბილისში ყველა კორპუსმა ცალცალკე ტენდერი გამოაცხადოს. ალბათ არარეალური გზა იქნება. კენელია ისედაც, ხო? მაგრამ გზა მეორე, ნომერი 2, რომელიც არის მარტივი, არის ესეთი, რომ ტენდერი, რომელიც გამოცხადა თავის დროზე ამ და სადაც ვითომ მოიგო აუტდორჯიმ, ვითომ ძალიან კონკურენტულ პირობებში, ხო? აი ტენდერის პირობებში უნდა ყოფილიყო ჩაწერილი, რომ რას არგებელს იღებს აქედან მესაკუთრე კორპუსი. ეს უნდა ყოფილიყო თანაბარი წინ. არც ამ ტენდერის საბუთები გაგაჩნიათ ოფიციალური გზით? არც ამის საბუთები, რა თქმა უნდა, არ გამაჩნია. იყო რაღაცა პატარა ინფორმაცია აუტდორჯის ვებგვერდზე და შემდეგ, როდესაც არჩევნების დროს ჩვენ ამაზე ვისაუბრე, მაშინ გაქრა და მოხსნეს ის იქიდან და გავმოგზავნეს ახალ საიტზე. ხალხო, ვინ არის ამ კომპანიის მფლობელი? აუტდორჯის გულისხმობ. არ ვიცი, უბრალოდ გარდასახელი ვიცოდი ოდესღაც, მაგრამ არ მახსოვს, იმიტომ რომ ჩემთვის გიგი უგულავა ამ კომპანიის მფლობელი. არავითარი მნიშვნელობა არ აქვს რა გარდასახელი. მიგაჩნიათ რომ გიგი უგულავა და სამ კომპანიის უკანა? აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში. არც ერთი წუთი თეჭვი არ მეპარება ისეთი ფორმით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხოლმე შეუძლია გამოვიდეს გიგი უგულავას და თქვას რომ მე ვიტყუები. ქალბატონთინა, მაგრამ ის არ იქნება მართალი, იმიტომ რომ მე თუ ვიტყუები, მანეს უნდა დაამტკიცოს. დაამტკიცების საშუალება მე მას ძალიან ბევრჯერ მივეცი. სამი თვეა მე მისგან ვითხოვ ამტკიცებულებებს. მომაწოდოთ, მომეცით დოკუმენტები, რომელიც კანონით მეკუთვნის, როგორც მოქალაქეს, როგორც საკრებულოს წევრს, ვალდებული ხართ იმისათვის, რომ გავერკოთ სინამდვილეში რა ხდება და დავიცვათ ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესები. აქ ხომ მეტი არაფერი არ არის, მე ვიძახი. ტარიფი უნდა იყოს დიფერენცირებული წყლის. არ შეიძლება გრაფიკიანი და 24 საათიანი მომსახურების რეჟიმში ერთნაირად გასაგებია. გასაგებია, არც ბევრი დრო დაგვჭა, მინდა დევნილების თემას შევეხო. დღეს კიდევ ერთი აქცია მოეწყო კობასუბელიანის სამინისტროსთან, რამდენად ჩემთვის ცნობილია და საზოგადოებისთვისაც თქვენ მიაღწიეთ შეთანხმებას იმის შესახებ, რომ დევნილების პრობლემები ხელისუფლებასთან ერთად უნდა გადაწყვიტოთ. ანუ თქვენც უნდა იყოთ ჩართულები. არ ხორციელდება ეს შეთანხმება საკრებულოს ფარგლებში? არა, მე თქვენთან ეთერში ვიყავი, სწორედ იმ საღამოს, უბრალოდ თეასთან ეთერში ვიყავი და საერთო კმაყოფილებას არ შეუერთდი მე მაშინ, რომელიც ატომღაც იმ შეხვედრის შემდეგ გამოიწვა. თუმცა ბუნებრივია მე მაშინ თქვენ არ იყო ასეთი შეთანხმება მიღწეული? არა, შეთანხმება იყო ესეთი, რომ მომავალში რამე რომ მოხდება, მომავალში თუ გადავწყვეტთ, რომ დევნილები ძალით გამოვასახლოთ, თუ გადავწყვეტთ, რომ დევნილებზე კიდევ ერთხელ იძულება განვახორციელოთ, სამინისტრომ თქვა, რომ 10 დღით ადრე საკრებულოს გაცნობებთო და რაც მოგცემთ საშუალებას, რომ განიხილოთ ეს საკითხი და თუ რაღაცა თქვენ პრობლემა არის, დაგვიბრუნდოთ უკან, სანამ რეალურად ამ ეს იყო მათი პირობა. მაგრამ მე მაშინ ვთქვი და კიდევ ძალიან ბევრი რამე შევკვირდი. მაგალითად,
და მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს რომ უმრავლესობის წევრები ვინც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ არ უარყოფენ ახლა ამას. იმიტომ რომ თქვენთან სიჭინავასთან ეთერში მათ ეს კოკი იონათამიშვილის გაიმარა. ნათქვეს რომ ჩვენ იქვე უნდა მოეცათ ჩვენთვის მე დაჟინებით მოვითხოვდი რომ აქვე გადმოგვეცით სანამწავლოსკო იმ ობიექტების სიები მე ხა ვუყურე გადაცემას თქვენთან სუბელიანი ბრძანებულა იმის შემდეგ და ისიც საუბრობს რაღაც რიცხვებს ამბობს რომ ამდენი შენობა გავარემონტეთ ამდენ შენობას კიდევ გავარემონტებთ და როგორი კარგად არის მდგომარეობა და ჩვენ მე უთხარი მაშინ იქ ბატონ გორგოძეს მის მოადგილეს რომ თუ ესე კარგად არის საქმე თუ ამბობთ რომ 278 ობიექტი გაარემონტეთ და საკუთრებაში გადაეცით კიდევ 190 საპირებთ შეგიძლიათ ნუსხა აი ხოლმე გამომიბეშო თქვენი კომპიუტერი ნუსხა და მომცეთ და მე ხოლმე წავალ და შევამოწმოთ ამ შენობებს რეალურად რა ხდება. კი პრობლემა არ არის. იქ რა თქმა უნდა არ მოგცეს და იყო პირობა რომ ხვალე დილით გამოგიგზავნით. აი დღემდე რამდენი ხანი გავიდა 2 კვირა ხო? არც ერთი ფურცელი ჩვენ არ მიგვიგზავნა. თუმცა დევნილების მინისტრი მას შემდეგ ფაქტიურად ყოველდღე არის სატელევიზიო ეთერებში და ანუ ჩვენ ხედავთ როგორ ეხმარება ის დევნილებს და მისი პრესმდივანი სხვა შორის სრულიად ოპოზიციას ადანაშაულებს პოპულიზმში და დევნილების თემით სპეკულაციაში. კი, შესაძლებელია, ოღონდ იცით რა შეასაქმე რომ პოპულიზმი, სპეკულაცია დევნილების თემით იქნებოდა იმ შემთხვევაში ჩვენ რომ საუბრობდეთ წყვილს, ჩვენ რომ საუბრობდეთ არარსებულ ამბებზე, აი მაგალ რამოდენიმე მე წამოსვლის წინ უყურე სპეციალურად ეთერს, იმიტომ რომ მაინტერესებდა უბრალოდ ის რას ამბობდა, რადგან რა თქმა უნდა ისინი დებატებში არ ჯდებიან და შესაძლებლობა არ არის რომ პირდაპირ ეთერში რეალურ პრობლემებზე ესაუბრო. ხო მან თქვა რომ მაგალითად 22000 დევნილი ყავს ახალი 6 აგვისტოს შემდეგ. მე აქ მაქვს წერილი მისი მოადგილის მიერ ჩემთვის გამოგზავნილი, სადაც და ხო და თქვენ კითხეთ მას, დაჟინებით ჩაიკითხეთ რამდენჯერმე რომ სტატუსის მიღების პრობლემა თუ აქვს ვინმესო და ის კატეგორიულად უარყოფს და იტყვის ეს ციფრი იყოს ახალხო დამცველის ანგარიში. ხო და ის დაგეთახმოთ, როდესაც თქვენ უთხარით. და უფრო მეტს გეტყვით მე დახმარება ჩვენ 33000 დევნილზე მივიღეთ. დიახ. ესეც ოფიციალური ციფრია, ნებისმიერ საერთაშორისო ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ. ოღონდ ეს იყო მათ შორის ბუფერული ზონის სოფლებიდან წამოსული ადამიანები შედიოდა 33-ში, რომელიც უ შემდეგ უკან დაბრუნდა და დარჩა 22000, ხო? მე მაქვს მისი მოადგილის წერილი, რომელშიც მეუბნება რომ 11000 დევნილს აქვს სტატუსი. თქვენ ეთერში ამ რამდენიმე დღის წინ მინისტრობა გითხრათ რომ არავის არ აქვს სტატუსის მიღების პრობლემა. მე მაქვს წერილი და ის შეხვედრა 4 ოქტომბრის, სადაც მინისტრის მოადგილეს, როდესაც მე მკითხე სტატუს რატომ არ აძლევთ, ამბობენ რომ იცით რა, სტატუსი იმის მერე მივცეთ კომპენსაციებს რომ მივცეთ. ან ჩაკეტილი წერია ხვდებით, კომპენსაცია არ გაგ დევნილი არ ახარ, დევნილი არ ახარ, კომპენსაციას არ გაძლევენ და სრული აბსურდია. მეორე, ის ამბობს რომ აუცილებელი დოკუმენტაცია თუ მოაგროვეს და აქაც თქვენ ძალიან სწორად ჩაეკითხეთ რომ ესე იგი დევნილების ბრალიაო ის რომ ეს პრობლემა ჩვენცაც გითხრეს. მე თეასეთეში სიჭნავასთან თქვია სწორედ რომ მინისტრის მოადგილებმა გითხრეს რომ იცით რა დევნილებს განცხადებით არ მოუმართავთ ჩვენთვის კომპენსაციას. და როგორ უნდა მიგვეცა? თავისთავად ხო ძალიან საინტერესოა რომ ოპოზიციასთან მოდიან თინახი და შოლთან 6 თვია დევნილები და ისე რომ იქ გამისვლან და ნუ აბსურდია მისჯერა ამის, მაგრამ მე მითხრეს და იმ ბრიფინგზეც თქვი. მე მითხრეს რომ თუ მომიტანთ ასლებს დოკუმენტების რომ დევნილს ჩაბარებული აქვს განცხადება ერთი და მეორე მუნიციპალიტეტს გაგზავნილი აქვს სამინისტროში ეს განცხადება ავტომატურად 24 საათში დევნილები მიიღებენ ამ კომპენსაციას. მე იმ დღესვე მეორე დღესვე უფრო სწორედ გაუგზავნე სამინისტროს წერილი. აი არის ესეთი ოჯახი, ძაძამიების ოჯახი და მათ დედა აიდარაშვილი, რომლებსაც არ მიუღიათ კომპენსაცია. ლევან ძაძამიას განცხადება თავისი ქურთის მუნიციპალიტეტის წერილის ასლით და ყველა საჭირო დოკუმენტაციით მაშინვე გავაგზავნე მე და ვუთხრობ ვიკითხე აგერ ბატონო და რა პასუხი გაქვს ველოდები. ჯერ პასუხი არ მაქვს. 10 დღეზე მეტი გავიდა. ანუ ბატონო პრაქტიკულად რო აღარ გრჩება და უბრალოდ კონკრეტ მაინტერესებს. ცრუობს დევნილების მინისტრი. დევნილთა მინისტრი იტყუება, დევნილთა მინისტრი იტყუება, როდესაც ის ამბობს რომ სტატუსის მიღების პრობლემა არ აქვს ხალხს. ის იტყუება, როდესაც ამბობს რომ იმათ არ მიუღიათ კომპენსაცია, ვინც თავად შექმნა პრობლემა, საოცრება გითხრათ თქვენ იმან. თუ ვისაც არ მიუღია და სტატუსი არ აქვს, უცხოეთში არიან წასული. ნუ აი თურქეთში ყველაზე ახლო აბსურდია, 1300 ადამიანმა, 1300 ადამიანი მოვიდა რესპუბლიკური პარტიის ოფისში ამ ორი წლის განმავლობაში, 1300 დევნილი. ყველა საქართველოსია, უფრო მეტიც ყველა თბილისშია. ამ ქალაქიდან ფეხი არ გაუდგათ, მთელი ზაფხული თბილისში გაატარეს, იმიტომ რომ ელოდებოდნენ ყოველ წუთს რომ იქნებ ვინმეს დაერეკა და ეთქვა რომ თქვენი კომპენსაციის საკითხი გადაწყვეტილია, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ვითარება, როდესაც მე ვარ დარწმუნებული, მიუხედავად მათი მტკიცებისა, რომ მათ ფული აღარ აქვთ. და მთელი პრობლემა აქ არის. თუმცა ისინი ამბობენ, რომ ჯერ სრულიად მთელი დახმარებაც არ მიუღიათ საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და ის მოდის პორცია პორცია. ჩვენ უფრო მეტიც გითხრა მინისტრის მოადგილემ, რომ როგორ გეკადრებათო, ფული გვაქვს და წაიღონო ნეტა მოგვაშორონო ეს პრობლემაო და ამასობაში ისევ ვიმეორებ მე დღესაც ხალხობანტია რო ამოგვეწურა, მაგრამ დევნილების თემას ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ, რადგან ეთერში კი ბატონ ძალიან მოკლედ ნახევარი წამიზაც არ მინდა. ხვალ პირველსაძე მე მივდივარ ქურთის მუნიციპალიტეტში
მივდივარ იმ ადამიანებთან ერთად, ვისაც არაძლევენ არანაირ დოკუმენტს. იმიტომ რაღაცა ერთგვარი აუღებელი ციხესიმაგრე აღმოჩნდა ამ ბოლო პერიოდში, იმის შემდეგ, რაც ჩვენ გავაქტიურდით და დავიწყეთ მათი უფლებებისთვის ბრძოლა. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თბილისის საკრებულოს წევრსაც ისე არ დაელაპარაკებიან, როგორც დევნილებს ელაპარაკებიან და მე შევძლებ იქიდან იმ დოკუმენტების წამოღებას, რომელსაც მოქალაქეებს აძლევენ. პირველ საათზე ხვალ მარჯანიშვილზე მე ვიქნები ქურთის მუნიციპალიტეტში და ყველა დევნილს, ვისაც ეხება, ასევე შეუძლია მოვიდეს და მე შევეცდები მათთან ერთად ეს დოკუმენტები წამოვიდეს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო თინა ხიდაშელი. დღეს ამით გემშვიდობებით. ხვალაცაძე ისევ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.